იყიდება წისქვილები. ეს წისქვილი ფქავს ყველანაირ მარცვალს, ქერი, ხორბალი, სიმინდი, შვრია, სიმინდის ტაროს და ჩალას და თივას, იონჯას. ჩალა, თივა და იონჯა აქედან შედის, აქ უდგას კარები, გაუღებ და გაუშვებ. აქედან უკვე მარცვალი იფქება და სიმინდის ტარო, აქაც უდგა კარები. უდგა ყველანაირი დანა, თივის, ჩალის, მარცვლის. ეს ერთნაირად ტრიალებს. ეს არის სეტკა და ჩვეულებრივი იცვლება. მოყვება 3-4 ზომა. მატვარს რაც შეეხება 4 კილოვატ ნახევრიანი არის სპილენძის სხვიაზე, რაც სრულიად საკმარისია. ამაზე დიდს უკვე სოჩი კი ამოაგდებს მერე და სახლის დენზე აღარ ჩაირთვება. ისე შეიძლება სხვა მატორის დაყენებაც, ვისაც უნდა ბენზინის მატორიც შეგვიძლია დავაყენოთ და სამფაზიანი მატორიც. ეს აქედან ჩადის, ესე იგი, და აქ დაბლა აქვს გამომსვლელი. აი აქედან გამოდის. არის უკვე მეორე ვარიანტი წისქვილიც. ეს უკვე ფქვავს მარტო სიმინდის ტაროს და მარცვალს, ანუ თივას და ჩალას ვერ ფქვავს. ეს ფქვავს 400 კილოს მარცვალს საათში. ტარო თითო-თითო ჩადის აქედან. ასევე შეუძლია დაქუცმაცება ბოსტნეულის. ანუ ეს კიდე ფქვავს 250-300 კილოს, მაგრამ სამაგიეროდ ფქვავს თივას და იონჯას. ეს თივას და იონჯას ვერ ფქვავს. ან ძალიან ცოტა რაოდენობით ფქვავს რა აქედან. კიდე არის ვარიანტი 500 ლარიანი წისქვილი, აი ასეთი. ფქვავს 180 კილოს საათში დაახლოებით. ოღონდ მარტო მარცვალს. ეს უკვე არის ტოტების დასაქუცმაცებელი, ეს დღეს 1500 ლარი ბენზინის ძრავზე, ჩალის გატარებაც შეუძლია. ეს არის გენერატორი, რომელიც კილოვატ ნახევრიანია, 380 ლარში ვყიდი. არის კიდე გასაყიდი გრანულატორები. ფაზანოლი 2200 ლარი, არის სამფაზიანი 5000 ლარში.